საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელმა საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გურამ მაჭარაშვილმა პრესკონფერენცია გამართა. მან დეტალურად ისაუბრა მთავრობის საკანონმდებლო დონეზე მისი სტრუქტურული ცვლილების შესახებ. შეხვედრა პორტალ კვირას პრესკლუბში გაიმართა. გარდა იმისა, რომ აუცილებლად იქნება ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება ამ სამინისტროების შეერთების ხარჯზე და ეს არ იქნება 1000 ლარები, ეს გადააჭარბებს მილიონს და ეს რა თქმა უნდა იქნება შეღავათი ჩვენი ბიუჯეტისთვის. გარდა ამისა იქნება ეფექტური მართველობა. ჩვენნაირი ტიპის ქვეყნისთვის შესაძლებელია ნამდვილად, რომ იმ სამინისტროების ოდენობით იმართოს ქვეყანა, რა ოდენობითაც ეხა ჩვენ ვაპირებთ, რომ მივიღოთ კანონი.